რომელიც დასავლელი პარტნიორების თხოვნის მიუხედავად მაინც მიიღო საქართველოს პარლამენტმა, რატომ მოინათლა როგორც რუსული კანონი? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს აუდიტორიას. პირველ რიგში ალბათ იმიტომ, რომ ეს კანონი მიიღეს რუსეთში და მსგავსი კანონი და მერე რუსეთიდან გავრცელდა რუსეთის გავლენის ქვეშ ყოფ ქვეყნებში და მათ შორის საქართველოშიც. ეს ზღუდავს ადამიანის უფლებებს, ეს ზღუდავს სიტყვის და გამოხატვის უფლებას, ხდება სტიგმატიზაცია ადამიანების, ანუ იარლიყების მიკერება, რომ უცხოეთის გავლენის აგენტი თუ სახელს არნიშნულობა აქ. მოკლედ, ეს არის ჩამორჩენილ საზოგადოებებისთვის დამახასიათებელი კლიშეების მიწებება, იარლიყების მიწებება, რომელიც გამოიარა რუსეთმა და ჩვენ ხედავთ რუსეთში არსებულ სიტუაციას. მათ წლები დასჭირდათ, რომ ისულიყვნენ იქამდე, სადაც დღეს არიან. ანუ არავინ არ არის ამ სიტუაციაში მომკითხავი იმისა რუსეთში, თუ რატო დაიწყო პუტინმა ომი, რომელსაც უკვე 100,000-ობით მის მოქალაქე და არა მხოლოდ მისი მოქალაქე შეეწირა. ეს არის ავტორიტარიზმისკენ გადადგმული ნაბიჯი, ისეთი როგორც არის რუსეთში, იგივე სისტემა სამყაროს, რომელიც არის რუსეთში. ეს კანონი პირველად იყო მიღებული რუსეთში და ყველაფერი ამ საერთო ჯამში გამომდინარე, ეს კანონი ამის ყველაფრიდან გამომდინარე იწოდება რუსულ კანონად.